ზუგდიდიდან ფეხი ჩამოსულ ქალბატონს პატრულმა პრეზიდენტის რეზიდენცია იძულა დაატოვებინა. გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვლილი ბადრი ტაბიძის დედა ქეთევან გადელი ამბობს, რომ ხამის 2 საათისთვის მასთან საპატრულო პოლიციის 30-მდე თანამშრომელი მივიდა და ზუგდიდში დაბრუნება მოსთხოვა. უარყოფითი პასუხის შემდეგ კი პოლიციელებმა ქალბატონი ძალის გამოყენებით საპატრულო პოლიციის მანქანაში ჩასვეს. ტაბიძის დედა ამბობს, რომ მას სხეულზე დაზიანებები აღენიშნება. ქეთევან გადელი აიხსენებს, რომ მას ზუგდიდისკენ საპატრულო პოლიციის რამდენიმე მანქანით მიაცილებდნენ. მასთან ერთად მისი შვილი ლიკა ტაბიძეც იმყოფებოდა ტაბიძის დედა მისი შვილის კვლელობის ობიექტურად გამოძიების მოთხოვნით პრეზიდენტთან შეხვედრას ითხოვდა. ის ზუგდიდიდან თბილისში პროტესტის ნიშნად ფეხით ჩავიდა. ამჯერად ქალბატონის ზუგდიდის პროკურატურასთან გეგმავს მჯდომარე აქციის გამართვას. და ამისიან ერთი 25-30 პატრული იყო და მითხრეს თავის კამერით, მითხრეს, რომ აქ უკანონოდ ზიხარო პრეზიდენტი წინო და უნდა აგიყვანოთ და წაგიყვანოთ სახლში. მე უარი უთხარი, მაგრამ მომკიდეს ხელი. აი ჩემი სურათი, ბავშვის სურათი რანაირია, გამიტეხეს, გამინადგურეს. ახლა ჩემი ხელი რო დაინახოს, სულა დაშავებული ვარ, აი ხელის მონაკიდი. და გვითხრეს, რომ ჩვენ ყაჩაღები არა ვართო, ჩვენ არაფერი არა ვართო, ქალბატონო ნუ გეშინიაო, ოღონდ შენ უნდა წახვე, წაგიყვანო და ზუგდიდში.